Davuša, თქვენ რო გაჩუმდეთ და მეც და ერთმანეთს რო უყუროთ, გამოვარა მე? ყურადღება. მაგრამ არა მარტო ყურადღება. მეც ხო რაღაც უნდა ვთქვა. აი მაგალითად, სცენარე რო ამოვიდეს, რა არის საჭირო? კარგი. თესლი. შენგენაც არის. აი ეგ არის, ჯე, მთავარი. Tesli tuval çavar da gina çıkarı da uski da gina guinu ara feri ara mavay. Xoda Tesli ayrı sıktis sitva. Ayrat meyunda utkva. Xmetme ayrat çemitun da gitxrat. Amin to ayrat ovam ofisit. Çoğunu saubre bitros merogor sadrek tkhovet. Kayıx sen etkhomer utkven gushi unda ilotsot. Upalo Yeso Kriste zeuxtisao şemitsqale metsodu. აი რამდენჯერმე რომ გაგახსენდეს და ეგრო თქვა შუა საუბრის დროს თქვენ გულში რო თქვა ეგ გამოიწევს იმას რომ მე კარგ რაღაცებს მათქმევინებს ღმერთ და თქვენ კარგ რაღაცებს დაგამახსოვრებინებთ ერთხელ გახსოვთ მე აი მინდა გავიხსენო ერთხელ მოვედი აი როგორც ოროსანი ბავში რო მივა სკოლაში და რო არაფერი არ იცის გაკვეთილი რო არ აქვს ნასწავლი ქონიათ ეგეთი შემთხვევა არა, ხო და იმ მე მქონია, თქვენ ყოჩაღები ხართ და მე მქონია რომ აი მოვედი. წარმოიდგინეთ რომ თქვენ ხართ მე ბერჯე. წარმოიდგინეთ რომ თქვენ ხართ ჩემი მასწავლებლები. მე მოვედი არაფერი არ ვიცოდი. მე ხო საკვირაო სკოლის საუბრებს წინასწარ ხო ფიქრობ რა უნდა მოვიდე, რა უნდა მოგიყვე და მოვედი ისე რომ ის კვირა გადატვირთული იყო და მე ვერაფერი ვერ მოამზადე. არ ვიცი რა ვთქვა. ხო და მე თუ გახსოვთ თქვენ გთხოვეთ რომ მოდი გურში ილოცეთ მეთქი. გახსოვთ? და თქვენ ეთყობა ლოცულობდით. ყველა არა, მაგრამ ვიღაცები ლოცულობდნენ ალბათ გურში. შეიძლება ყველა ლოცულობდა. და მე იმდენი რაღაცები გამახსენდა, რომ ბოლოს 50 წუთი რო გავიდა, კიდე ზურგზე მახტებოდნენ ისტორიები, არა მე მთქვი, არა მე მთქვიო. მაგრამ მე რო არ დაგლიყავით გავჩერდი. რამ გამოიწვია, იცი, თქვენმა ლოცვა. ამიტომ თუ გაგახსენდებათ გულში თქვით ხოლმე უფალო იესო ქრისტე შემიწყალე ეს ლოცვა მე ბევრ რაღაცებს გამახსენებს